საყვარელო მეგობრებო, საყვარელო ჰეითერებო, საყვარელო ყველა. მე მინდა მოგიყვეთ დღეს შიმშილობაზე. გესმით ჩემი კარგად? აბა თუ გესმით. ესე უცბად ვერ შემოხვიდოდით. ჯერჯერობით. აი, ორი შემომიერთდა. გესმით კარგად? მე ვისაუბრებ ახლა შიმშილობის პროცესებზე, მეგობრებო. მე შიმშილობ ახლა უკვე მესამე დღეა და აგიხსნით რა ცვლილებები დაიწყო ჩვენს ორგანიზმში. თქვენც თუ იშიმშილებთ, მზად იყავით აი ამისთვის, რაც მოხდება. ესე იგი, მთვარის კლებიდან, სავსემთვარეობიდან დღემდე არის 3 დღე გასული. 15-ში იყო სავსემთვარეობა ხარში და დღეს უკვე არის მესამე დღე გასული და ამ მესამე დღეს ვარ მესამე დღის შიმშილზე. მაგრამ ახლა უყურეთ, აქედან არის 1 დღე მხოლოდ მთლიანი დღე შიმშილეს და პირველი 2 დღე იყო ნახევრად შიმშილეს, ანუ რატო ახლა ნახევრად შიმშილეს ნახეთ. რაღაც შემთხვევაში პირველივე დღეს დამავიწყდა რომ შიმშილობდი და რაღაცა შევჭამე. ხო, არა, ეს მეორე დღეს იყო. პირველ დღეს არ დამავიწყდა. პირველ დღეს სპეციალურად ისეთი მომენტი მქონდა, რომ სამუშაო საკითხი მქონდა და ნერვიული კი არა და ნერვებს ჭირდებოდა საკვები. ანუ ფილმს ვამონტაჟებდი და ფილმის მონტაჟის დროს მომშვიდა. ხო და რახან ბავშვებიც კიოდნენ და რახან მეც დასამონტაჟებელი მქონდა ფილმი. მოკლედ ერთი სიტყვით, ჩემს თავს მივეცი უფლება რომ მეჭამა. მაგრამ ვჭამე ერთხელ და მეორე დღეს უკვე სადღაც ესე 4 საათისთვის, 4 საათისთვის ისევ ჩემს თავს მივეცი უფლება რომ მეჭამა და ეს იყო კარალიოკი. ძალიან მიყვარს და მაინც ჭამე. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, მეგობრებო, რომ შიმშილი დარღვეულია. ეს არის უბრალოდ პირველი 2 დღე მივაჩვია ახლა ჩემი ორგანიზმი, რომ შენ მოგიწევს საჭმლის გარეშე ყოფნა. არ გამჭირვებია საერთოდ. აი, როგორ გისხრათ, აი ახლა ამათი ამ ორი საკვების მიღებაც შემიძლო რომ ძალიან ადვილად გადამეტანა, მაგრამ თავში მივეცი უფლება, იმიტომ რომ ასე იყო საჭირო. ესე ვიგრძენი მე. რაც შეეხება პირველივე დღეს, როცა დავიწყე შიმშილი, აი ეს ნაწილი, აი აქედან მთლიანად ეს მხარე, აქამდე ამტკივდა. დღესაც ვტკივა. მაგრამ რას ვაკეთებით ძით? ზუსტად ამ ადგილს ვიმასაჟებ. გესმით? ну заварავდა так იყო ახლა გაციება ვირუსი მქონდა და ბავშვები წამდა უწუმ ვირუს მოათრებენ ხოლმე სახში ვირუსი ბავშვებთან ვირუსობანა ნორმალურია მაგრამ ამ ვირუს რომ მოერიო ძალიან მაგარი ყოფილა შიმშილი ახლა ნახეთ 2 დღე ყელი მტკიოდა ვირუსი მქონდა მაგრამ არც წამალი მიმიღია არც საჭველი მიჭამია ხო ну ეს კარალიოკი და მიწის ღილია გარაფერი თუმცა, როდესაც შიმშილს იწყებ, საერთოდ არაფერი არ მოჭამო და დღეს მარტო წყალი დავლიე. დღეს რომ მარტო წყალი დავლიე, მინდა გითხრათ, რომ ანუ ეხლა ნახე უცნაური რა ხდება აქ. დილიდან გრძნობდი რაღაცა უსიამოვნო სუნს, რომელიც ამოდიოდა კუჭიდან. ესე იგი კუჭი მუშავდებოდა. ესე იგი კუჭი იყო რაღაც პრობლემა. რომელიც უნდა დამუშავებულიყო. დღეს საღამოს უკვე ეს უსიამოვნო ირის ღრუს შეგრძნება აღარ მქონდა, უფრო სწორედ. სუნი ხო, სუნი პრინციპში. პირველ რიგში რასაც გრძნობს ადამიანი, ცხვირი იხსნება, ანუ ნახეთ, ზოგთან როგორ არის და ზოგთან როგორ ალბათ რა, მაგრამ ჩამოდის ძალიან ბევრი ლორწო. ცხვირიდან ჩამოდის ძალიან ბევრი ლორწო.
აი ამ ძალიან ბევრი ლორწოს ჩამოსვლა ნიშნავს, რომ ეს ადგილი სუფთავდება. აი ნახეთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანის მესამე თვალის გასახსნელად რა. მოიცა ერთი თამარ ჯერ კიდევ არის წყეში ძახველა, უებარია ბავშვებისთვის, დაისვენებ ვირუსებისგან. ძახველა? ნადუღი უნდა დავალევინო? ხო და ლელა, აბა მომწერე ერთი, ძალიან მაინტერესებს ძახველა რა შვება, ანუ როგორ უნდა მოვამზადო. ნახეთ, თუ შიმშილამდე შევისუნთქავდი 7-დან, ერთი მხარე აუცილებლად იყო გაჭედილი. ეხლა ნახეთ, ორივე მხარე გახსნილია თითქმის. შუბლის არე, რომელშიც გროვდება მთელი ეს სიბინძურეები, იწმინდება და იწმინდება. ეს პირველივე დღესვე ვიგრძენი იცოდეთ რა, ანუ შიმშილობის პირველ დღეს. დღეს დილით რო გავიღვიძე, ფეხები მთლიანად, ესე იგი, თეძოდან დაწყებული ქვემოთ ფეხის წერფებამდე მტკიოდა. ესე იგი, იწყებოდა მუშაობა ფეხებში. და ქალების უმრავლესობას, ვისაც შვილი ყავს გაჩენილი, არ მითხრას, რომ ფეხების პრობლემა არ აქვს რა. ყველას ნებისმიერს, ვინც რაღაც ძალიან ისეთ ბედზე არ არის დაბადებული, ვისაც შვილი ყავს ბუნებრივად გაჩენილი, ყველას აქვს ფეხების პრობლემა. რადო? იმიტომ, რომ ზიანდება წელის არეში. დაზიანება მიდის, გადადის მერე ფეხებზე და ფეხებში გროვდება მთელი სიბინძურე. ესე იგი, ფეხების ტკივილი რო დამეწყო, მუხლების ტკივილი დამეწყო, თეძოების ტკივილი დამეწყო. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ აქ იყო გასაწმენდი ყველაფერი და გაიწმინდა. დღეს უკვე საღამოს აღარ მქონდა ეს ტკივილი. ვნახოთ ხვალ როგორ იქნება. აი ჩამოდის და ჩამოდის ლორწოვანი სითხე. ეხლა რაც შეეხება მშია თუ არა, საათს უყურებ თუ არა, როდის გავადღე, არავით არ ეგეთი რაღაც არ ხდება მეგობრებო. ჩემთან არის ძალიან ჩვეულებრივად, მე ბავშვებთანაც ურთიერთობ, არც წევარ, ჩვეულებრივად მოძრაობ. ერთადერთი რა უნდა გითხრათ, იცით, როდესაც დაწოლიარე მდგომარეობაში ხართ შიმშილის დროს და რომ წამოდგებით, ხომ შეიძლება იგზონ თავბრუ სხვევა. აი მაგალითად, რომ წამოვდგები და ფეხზე დავდგები, ესე მაყირავებს, მაგრამ 1 2 რაღაც დაახლოებით 1 წუთიც არ შეიძლება ეს თავბრუსხვევა გადადის, სისხლი ისევ თავის ადგილზე ჯდება, იმიტომ რომ სისხლი ადვილად ნაწილდება მე შიმშილის დროს, მე ესე დავაკვირდი რა, თავში ადის სისხლი და როდესაც დგები უცბად ჩადის სისხლი გესმის და იმის გრძნობა გეუფლება, რომ აი რაღაც სიმსუბუქის გრძნობა თავში და შეიძლება კიდევ წაბორძიგდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ძალა გამოცლილი ხარ რაღაც. როგორც კი ეს გადაივლის, უკვე მთლიანად ძალაში მოდიხარ, ფორმაში მოდიხარ რა. დაჟე შეიძლება სიარულიც შეიძლება ძალიან მაგარი ამ დროს სიარული და იწმინდება მთლიანად ორგანიზმი, თუ სისხლს აძლევ იმის საშუალებას, რომ იმოძრაოს და იმოძრაოს და იმოძრაოს. და თავის ტკივილი თუ დაგეწყოთ, ეხლა მე ჯერ არ დამწყებია თავის ტკივილი, მაგრამ გრძნობ რომ აი ამარეში უკვე იწყება თავის ტკივილი. ნახე, გადადის უკვე აი აქ. ესე იგი, სუფთავდება. აქ ესე იგი დაძაბული მდგომარეობა იყო და ამას აგვარებს, ყველაფერს აგვარებს სისხლი, ძალიან მაგარი წამალია, რო იცოდეთ რა. ყველაზე მაგარი წამალი თუ რამე შექმნილა არის სისხლი. და ამ სისხლს აქვს უნარი, რომ გაგისუფთაოს ყველაფერი ორგანიზმში, რაც კი დაავადებაა. ამის თუ არ გჯერა და თუ შიშები გაქვს, რომ უი არ რამე არ მომივიდეს, შიმშილით რამე არ მომივიდეს, ჯობია რომ საერთოდ შიმშილზე აღარ იფიქრო, მაგრამ თუ შენ ამის გჯერა, მაშინ აუცილებლად მოგეშველება ეს და გაგწმინდავს, იმიტომ გაწმინდა, რატო შიმშილობდნენ? რატო შიმშილობდნენ მაგალითად წმინდანები? იმიტომ რომ გაწმენილი იყვნენ. ილია მეკითხება, თამა, რამდენი დღე უნდა იშიმშილო? ნახოთ, აბა რამდენი დღეც გაგრძელდება, ანუ რამდენ დღესაც მეტყვი შინაგანი, რომ აი ეხლა გეყოფა,
იმდენ დღეს ვიშიმშირებ რა. და ძალიან კარგად გრძნობ თავს, იცი რა, მაგრამ გრძნობ თავს უმაგრესად. თუ ვინმეს რამე გონება გახსნა, გონების გახსნა სურს, იშიმშილოს რამდენი დღე რა. ამ დროს მოდის და მოდის ინფორმაციები. ხო, ეხლა რაც შეეხება ჯერ სხეულს დავაკვირდეთ, ნახეთ, ჯერ სხეულს წმენდავენ. როდესაც სხეულს გაწმენდნენ, ვინები ახლა, ვინ წმენს? ის ენერგია, რომელმაც გითხრა, რომ უნდა იშიმშილო. ის წმენს ენერგიას, იმას. ნახე? ყელის არეში, თუ ტკივილი დაგეწყოთ, ხო? აუცილებლად მასაჟი იკეთეთ. იმ ადგილზე, სადაც ტკივილია. თქვენ ამით რასაკეთებთ, იცით? უფრო ეხმარებით სისხლს, რომ კარგად იმოძრაოს, ანუ ბლუდ ან რეგუნგ სისხლის მისხდება რა. რეგულაცია კი არა და სისხლის გააქტიურება ხდება იმ ადგილში და თუ კი სადმე რაღაც გაქვთ, ზუსტად იმ წერტილში იზილეთ, სანამ ეს ტკივილი არ გაივლის რა. აი მე მაგალითად დღეს ძალიან ბევრი შუბლი, ძალიან ბევრი ვიზილე. და წამოვიდა და წამოვიდა ეს სითხე, ჩამოდის და ჩამოდის, რაც აქ იყო დაგროვილი. ზის ენერგიით ვიკვებებოდი. ხო? როდის, ილია, როდის მოგივიდა შენ? რა თქმა უნდა, სასურველია რომ სიმშვიდე იყოს სახში და თუ მაგალითად ბავშვების ყიჟინია, ხო? ბავშვების ყიჟინი შეიძლება ფსიქოლოგიურად გთრგუნავდეს და უფრო მოგაშივოს, მაგრამ ეს შიმშილი, აი ახლა როგორ გითხრათ რა, დღეს მაგალითად მაინცდამაინც დღეს მოუნდათ ისეთი ლამ, ისეთი საჭმელების გაკეთება, რომელიც მე მიყვარს და სუნმაც კი არ წამძლია გესმის, მე ვგზნობდი რომ კარგი სუნია რაღაც სახში, შემიძლია ახლა ჭამო, მაგრამ წამძლია, არ წამძლია, ანუ არ წამძლია ხელმა, არც ფეხმა, არც ხვირმა, არც პირმა. შარშან. რამდენი დღე შიმშილე? ილია. ხო და საინტერესო რა არის ისე დღეს დილით, რომ ავდექი ჩემი გოგოსთვის რაღაც მოულოდნელი იყო ეს პირისხრუს უსიამოვნო სუნი რა და გავიხედე და მოაქვს წყალი. ხო და რატომ მომიტანე მეთქი მეკითხები და თან ახლა ცხვენ უნდა კიდევაც რომ ეთქვა რა, რისთვისაც მომიტარა და სუნი მაგ მეთქი პირში თქო და არა. აუ ძალიან საყვარელი არის ჩემი გოგო. ჩემი ბიჭებიც ძალიან საყვარლები არიან. წყლის სურვილი, მართალი გითხრათ, ბევრი წყლის სურვილი რომ სვა არც ეგარა მაქვს. ჩვეულებრივად დავალაგე კიდევაც სახლი, სარეცხის გავრეცხე, ვიმოძრავე დღეს, მაგრამ მეძინა 12 საათამდე მე მგონი. 7 დღე დაახლოებით ძალიან მაგარ ენერგიაზე ვიყავი. ხო, 7 დღე, ხო? მეც ყველაზე დიდი 7 დღე მაგ ნამარხ ნაშიმშილარი რა. მეტი არა, მაგრამ მე ჩემი ინტერესი არის რომ შევძლო 40 დღის მარხვაც, ნუ შიმშილიც. 7 დღე ჩემთვის ნორმალურია, მაგრამ 7-ზე მეტი ჯერ არ მიცდია. დღე, აბა ამ ჯერზე ვნახოთ რამდენი ხანი გავქაჩა. აბა კიდევ ის გაქვთ ეს გამოცდილებები, შიმშილის გამოცდილებები თქვენ მეგობრებო, აინტერესებს ძალიან. და რას გრძნობ ახლა, იცით, აი ორგანიზმში გრძნობ ბევრ ენერგიას. ესე იგი, ორგანიზმის მასაჟი შეიძლება, ამ დროს ითხოვს ორგანიზმი მასაჟს, იმიტომ რომ ცივი წყლით ვბანაობდიო, ილია ამბობს. ხო, არა, მე ცივი წყლით არ ვბანაობ, მაგრამ კარგია, ვიცი, მაგრამ მაგას შეჩევა უნდა, როგორც ვიცი, ცივი წყლით ბანაობა ქალისთვის ძალიან რთულია, იმიტომ რომ შეიძლება საკორცხები გაუცივდეს. აქედან გამომდინარე კაცებს კი ბატონო, მაგრამ ქალებთან ცოტა ფრთხილად უნდა იყოთ. ხო და მე ახლა მაგალითად რას დავაკვირდი, იცით, აი ყველაზე პირველი საიდანაც იწყებს ჩემი ორგანიზმი გაწმენდას, ეს არის თა, აი ამ შუბლის არედან. კბილები იწყებს, აი თითქოს
თუ გიფრენიათ თვითმფრინავში თუ ხართ, ხო? აფრენის დროს რო ყბა აქტივდება, აი დაიძაბება მთელი ყბა. არ ვიცი ხა ზოგი შეიძლება არც აკვირდება თავის ხელს, მაგრამ აფრენის დროს საერთოდ ყველა კბილი იხსნება და რაღაცა ხდება რა ყბის ღრუში. ამიტომ ექიმები ურჩევენ ხოლმე თუ საფრენი აქვს, იმპლანტებს არ უშავენ ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება ჩამოძრეს ის იმპლანტი. ეს წნევით რაღაცა ხდება რა, ძვლების გაფართოება ხდება თუ გაწელვა ხდება და მთლიანად კბილები მე მაგალითად პირველად რო წავედი გერმანიაში ფლომი გავიკეთე წინა დღეს და ჩამომვარდა ის ფლომი. მეშვიდე დღეს ვიშიმშილე, მაგრამ მერე ძნელია ჭამის დაწყება. ეგ უფრო გასაკონტროლებელია, რით დაიწყებ და რას მიირთმევ. ეგ ხო კარგი რაღაც თქვი. ანუ ჭამის დაწყება როგორ ხდება, იცით? აუცილებლად უნდა მოусვინოთ თქვენს ორგანიზმს, რით იგინა ჭამის დაწყება. პირველი, აი მაგალითად ეხლა რას სუნები შემოდის, ნახეთ. ვზივარ. ტახტზე ვზივარ და უცბად ცხვირს გაიხსნა ბულგარული ციცაკის სუნი. ჩაიწერეთ, ეგრევე ჩაიწერეთ. ბულგარული ციცაკაა პირველი, რაც უნდა დაი, რითიც უნდა დაიწყოთ კვების გახსნა, როცა შიმშილს მორჩებით. ის სუნები, რასუნებით თქვენ შემოვა, თქვენთან შემოვა შიმშილის დროს, ხო? ის კი არა, რომ ეხლა მოხდით ბულგარულების იმაში და მაშინში. რაღაც მომენტში ისეთ ადგილზე ზიხარ, შეიძლება საძინებელში იყო და გაიხსნას ეს სუნი, რაღაცა საჭული სუნი, ჩაიწერეთ და მერე ის საკვები მიიღეთ გახსნის დროს. შიმშილის მოხსნის დროს. აი, უცნაური სუნები შემოდის, უცნაური სუნები იხსნება ამ დროს. შეიძლება მაგალითად აი ახლა აქ ვიჯექი და საერთოდ ისეთი სუნი მოვიდა, რომ არ არსებობს ეგეთი სუნი. არ გამიგია ეგეთი სამდღიანი ნაღვლის და ღვიძლის გამორიცხვებს კი ხშირად ვაკეთებ. როგორ აკეთებთ გამორიცხვებს ნინა? ნინამაც თქვა, მე 7 დღე ვიშიმშილა, მაგრამ მე ძნელია ჭამის დაწყება. ხო, ეს ხო წავიკითხე. ანუ ჭამის დაწყება უნდა იყოს ნელ-ნელა, ეხლა ძალიან არ უნდა ჩაიყაროთ საჭმელი რა, თორე კუჭი ვერდენ და რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ დროს ხო რეგულირდება ყველაფერი სისხლის ორგანიზმში. და როდესაც უკვე ისევ საკვების მიღებას იღებ, ორგანიზმისთვის ეს არის სტრესი. იმიტომ რომ ორგანიზმი თავის თავში ძალიან კარგად გრძნობს თავს საკვების გარეშე და უცებ შენ აწვდი რაღაც სხვა სხეულს რა და ეს სტრესია მაგისთვის. ანუ იფიქრეთ, რომ ეხლა თქვენ ხართ თოთო ბავშვები და თოთო ბავშვს რომ არ აჭმევენ მაგალითად პირდაპირ მწვაც, ეგრე არ უნდა დაიწყოთ, გესმი? გახიხილი ცოცხალი კომბოსტო და სტაფილონ ნაწლავებისთვის ცოცხით როლს ასრულებს, ცოცხის როლს ასრულებს. გახეხილი ცოცხალი კომბოსტო და სტაფილო. აა, საინტერესოა, სტაფილო ხო? გამიგია. კომბოსტო არა. საღამო მშვიდობისა ქეთი, ახლა წავიკითხე შენი მოწერილი. აა, რას გურძნობ კიდე? აი, მაგალითად, საინტერესო ის არის, რომ ყურში შეიძლება რაღაცა გაიხსნას უცბად, გესმით? დაძაბულობა მოიხსნას. ეხლა ის ვინც აკვირდება თავის ხელს, მაგრამ ვინც თავის ხელს არ აკვირდება, შეიძლება ვერც იგრძნოს ესეთი რაღაცები რა ხდება ორგანიზმში. მე ძალიან ფაქიზი ვარ ყველაფერს გრძნობ ორგანიზმში რაც ხდება. ანუ დაკვირვებული ვარ ორგანიზმზე, ხვდებით? და ამებს გრძნობ ხოლმე და შეიძლება ზოგმა ტკივილის კი ვერ იგრძნოს ორგანიზმში კონდეს და ვერ გრძნობდეს ამას. მაგალითად საინტერესო რა არის, იცით? მუცლის არეში არის ძალიან ბევრი კვანძები. ამ კვანძების გახსნის დროს იხსნება ასევე ენერგიებიც. როდესაც მუცლის არეს ამასაჟებთ, ხო, თქვენივე ხელით, სუნთქვაც შეიძლება მეტი მოგინდეთ და ისუნთქეთ ნორმალურად. ეხლა რატო გეუბნებით მასაჟზე, იცი? როდესაც ადამიანი შიმშილობს,
მე მაგალითად ჩემი ყველა შიმშილობის დროს მეწყება მოთხოვნილება რომ ორგანიზმი დავიმასაჟო. და აი აქა თუ იქ, სადაც მეტყვის სხეული, იქ ვიმასაჟებ ხოლმე ორგანიზმს. და განსაკუთრებულად სადაც ტკივილია, იქ ვიმასაჟებ ხოლმე. იმიტომ რომ ტკივილი არის სიგნალი, რომ აი აქ ახლა სჭირდება რაღაცას გახსნა. რაც შეეხება რომ გახსნით შიმშილს, არ დაიწყოთ ტკბილეულით, მეგობრებო, რა? წვენებით და რაღაცეებით. ანუ ყავისმაც არ შეიძლება. თუ დალებთ ყავას, ესე იგი ჩათვალეთ, რომ არ შიმშილობთ. არც ყავისმა, არც წვენისმა, არც ნატურალური წვენისმა, არც მაგალითად მაგალითად რა ქვია მაგას? ბორჯომი გაზიანია და არ არის კარგი. სასურველი არ არის. გაზიანი წყლის მიღება სასურველი არ არის. ყველაზე მაგარია წყაროს წყალი. ნაყიდი წყალი შეიძლება პირზე რაღაცა მჟავეთ მოგეჩვენოთ. ხო, პირზე გამახსენდა. დღეს დილით მქონდა ენაზე ესეთი სიმწარის შეგრძნება. ესე იგი ღვიძლი მსუფთავდებოდა უკვე. ენა და ღვიძლი ერთმანეთთან კავშირშია. ენის უკანა ნაწილში მქონდა სიმწარის შეგრძნება, აი რაღაც თითქოს მომჟავო მომწრო. ხო, ესე იგი ღვიძლი იყო გასასუფთავებელი და სუფთავდება, ხვდებით? ხო, და ესეთი რაღაცეები ძალიან მაგარია რა, რო აკვირდები შენ სხეულს. არა მარტო რო აკვირდები, რო იცი რაც ხდება რა, ახლა რო არ გაშინებს ის რაღაცეები, რაც მოდის, აი ეს პროცესები. ხო, შიმშილი ნიშნავს მხოლოდ წყალზე ყოფნას. წვენებიც კი საკვებად ითვლება, კი? ნინა, ეგრე არის ზუსტად. თანდათან ესე ყოველდღიურად შეიძლება ვერ ჩავწერო, მაგრამ მოგაწვდით ხოლმე ინფორმაციებს, რა ცვლილებები იქნება შიმშილის დროს, ხო? აი რანაირი რაც შეეხება ყველაზე სიმსუბუქე არის, მსუბუქად გრძნობ თავს, უცბად იკლებ, შეიძლება არც იკლებ, მაგრამ მსუბუქად გრძნობ თავს, არავწონი ვარ ახლა მართალი გითხრა, სასწორი არ მაქვს სახში, მაგრამ თავს უგრძნობ ისე მსუბუქად, რომ არაფერი არ მაწუხებს რა, არც ერთ სხეულის არც ერთ ნაწილში სიმძიმე არ მაწუხებს. არა, სტაფილოს ცოცხალი წვენიც არ შეიძლება თუ შიმშილობ. მაგრამ როგორც გითხარი, პირველი ორი დღე ხან კარალიოკი უჭამე და ხან მიწისთხილი, ასე რომ შეგიძლია სტაფილოს ცოცხალი წვენიც, სტაფილო წვენი ისე მახსენდება უცნაურად. დალიო, მაგრამ შეჩვევის მომენტია, ანუ ორგანიზმს რო აჩვევრო, ეხლა შიმშილზე გადადიხარ, მაგ დროს შეგიძლია დალიო სტაფილოს ცოცხალი წვენი. მაგრამ ვინც 40 დღიან შიმშილს იწყებს, ხო, იმასთან კიდე სხვანაირად არის, ანუ იქ არაფრის ჭამა არ შეიძლება საერთოდ. წყალი და კიდე იქ წყალსაც მნიშვნელობები აქვს. აუ, გამოცდილ ადამიანებს კითხეთ, იმიტომ რომ მე ვიცი ზუსტად, რომ მითხრა ზუსტად გამოცდილმა ადამიანმა, რომ როდესაც უკვე 40 დღეს ზე მიხვალ, 41 დღეს მარტო წყალი უნდა სვა. ანუ ეგ რაღაც ჭამით კი არ უნდა დაიწყო. თავისი გამოსვლის წესები აქვს მაგასაც და მაგ წესებს უნდა მიყვეთ, რომ შეიძლება სულ დაგანგრიოს. მე როგორც ვიცი, მერაბონიანი არის ამაში ძალიან კარგად გამოცდილი შიმშილობაში. მახსოვს კიდევ ის, რომ პოზიტიურ აზროვნებაზე გადადიხარ, თეთრი ცნობიერებაზე. ხო, ხო, კი, გადადიხარ პოზიტიურ აზროვნებაზე და იმიტომ ადვილად კომენტარებს ადვილად პასუხობ ახლა და ესეთი არ ვარ. და კიდე რა ხდება, იცი? იხსნება სხვადასხვა ფერის შუქები. გამონათებებია უცბად რა. წერტილები ჩდება. აი, ხედავ ცისფერ წერტილს, მზისფერ წერტილს, ზოგჯერ სხვადასხვა ფერები იხსნება უცბად. ძალიან საინტერესო გამოცდილებაა. ყველაფერი რაც იწყება მე, აი თქვა ზოგიერთს
ზოგიერთს ეწყება პირის ღუში რაღაცა ლორწოვანი გარსის მე არა, მაგრამ აი ჩემო მეუღლემ რო იშიმშილა პირველ რიგში პირველ პირის ღრუში დაარტყა რა. ხო და ორგანიზმი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, ორგანიზმი არის ესეთი რაღაც რა, კომუნიცირებ მასთან. თუ ორი დღე შიმშილებ და მე აღარ შიმშილობ, უკვე ორგანიზმს სტრესი ეწყება. ეს მისთვის არის როგორი რაღაც, იცი რომ აი ეხლა ზეწოლის ქვეშ არის რაღაცა საჭმელი, უნდა ამუშაოს ზედმეტად რა. ხო და ჩემ მეუღლესთან ეგრე მოხდა, რომ სტრესი განიცადა მისმა ორგანიზმმა რა. ანუ არ მოუხდა, შეიძლება არ მოუხდა, მაგრამ მარტო ორი დღე შიმშილა და ორი დღე შეიძლება არაფერს არ ცვლის, შეიძლება რამის ცვლის. ხო, ეხლა მაგალითად ვიღაცა მითხრა, ვიღაცა მარა ლაზარე რო არის, ლაზარე მითხრა რომ მაგასო მწოდნა უნდა შიმშილსო რა და ეგრე არ შეიძლება დაწყებაო და მე მაგალითად ეხლა ლაზარეს რო არ ეთქვა რამდენიმე ჯერზე მაქვს შიმშილი გამოცდილი და არანაირი პრობლემა არ მოუტანია ჩემთვის რა. შეიძლება პრობლემად აღიქვა სხვა ის ცვლილებები, რაც ჩემთან იყო ნორმალური. მაგალითად მე გააზრებულად ვიცოდი რომ ეს არის ეხლა შიმშილის ფონზე გამოწეული ესა თუ ის რაღაცა სიმპტომი და მე ამას არ აღვიქვა როგორც ტრაგიკულად და შიშით, არამედ ამას აღვიქვა როგორც განკურნებად გესმის და ექიმი გეტყვის რომ როგორი შიმშილე, ეს რა დაგემართა, იმ ხელა თვალებს დაგიკარკლავს რომ შეიძლება იქიდან უკვე შიში დაგეწყოს. ხო, მაგრამ მე ექიმებთან ისეთი გამოცდილებები მაქვს მიღებული, რომ მაგათ ცალკე პრობლემები აქვს რა, ფსიქოლოგიური, რომ აქ ექიმები არიან და ღმერთები გონიათ თავი რა. და მე ვარ აქ ექიმი თუ შენ? ესეთი რაღაცები ემართება და კარგი, მე თვით დაწყნარდი, ხო, იყო შენ ხარ ექიმი. თანდათან იკარგება მადა, სხეული საკუთარ მუსკულს მოიხმარს. ჯერ იმ დაგროვილ ნაგავს მოიხმარს, რაც დააგროვა გადადო გვერდზე, მერე უკვე კუნც ამუშავებს. სადაც ზედმეტი კისტა ან წამონაზარდი ქრება, იჭმება, მოიხმარს ორგანიზმი. ხო, ნანა, ეგ არის და სიმსივნით იკურნება ხალხი ამაზე. აი ზუსტად ვიცი, რომ ხალხი განკურნებულია სიმსივნით, სიმსივნისგან ამით. უბრალოდ ეხლა რომელი სიმსივნისგან მე არ ვიცი, მაგალითად კისტებისგან, ვისაც კვანძები და კისტები აქვს წარმოქმნილი რა, სიმშილით განკურნებულა. მაგრამ სხვადასხვა სიმსივნის სხვადასხვა რაღაცეები არსებობს იქ, სახეობები და რომელ სახეობის სიმსივნეს კურნავს ეს სიმშილი ზუსტად ვერ გეტყვით. ერთი მაგალითი ვიცი, რომ წანაზარდებს კურნავს. შიმშილის დროს მივხვდი, რომ რაღაც რო არ გამოგდის, ის შენ ქვეცნობიერს არ უნდა, იმიტომ რომ არ არსებობს უკეთესი და მარტო რომ იმიტომ რომ არსებობს უკეთესი და მარტივი გამოსავალი. ძალიან მარტივი გამოსავალია ადამიანის განკურნება, იმიტომ არის მეგობრებო ბოლო ჟამს ამას ყველა გაივლის, ყველა რჩეული, შიმშილს ყველა გაივლის, იმიტომ რომ ისეთი დრო იქნება და ისეთი ჟამი, რომ შენ ამ გამოცდილებას აუცილებლად მიგაღებინებენ. თუ კი ზეციური იერარქიებს გინდა რომ შეხვდე, გესმით? შიმშილი არის ერთ-ერთი დამადასტურებელი საბუთი, რომ შენ შეგიძლია, შენ უკვე შენ სხეულს, შენ სხეული კი არ გამოძრავებს და სანკარები, რომლებიც გეუბნებიან რა ეხლა ის მინდა, ეხლა ის მინდა, არამედ შენ ხარ და შეხდები შენი სხეულის მბრძანებელი, გესმით? და აქედან უკვე ღმერთმა იცის, რომ შენი ნდობა შესაძლებელია. შენ რახან ამას მიაღწიე, რომ შენი სხეული დაიმორჩილე, შენი ნდობა უკვე შესაძლებელია. ამიტომ გიხსნიან მეტ ინფორმაციებს. პირველი შიმშილი როცა დავიწყე, ზუსტად მაშინ მომაწოდეს ინფორმაციები, რომელიც პატრიარქს გაუგზავნე და იმის მერე პატრიარქთან კი არ მივიდა, ის ვიდეო თელმა საქართველომ ნახა, მე მგონი, მაგრამ პატრიარქს ჯერ არ შეუტანეს.
მაგრამ იქამდე ძმივა. კიდე გამახსენდება რაღაცეები, მაგალითად კბილების გამოხეხვა მაინც აუცილებელია, მიუხედავად იმისა, რომ არ ჭამ, მაინც აუცილებელია. მე კიდე რა ვიგზენ, იცით, აი ნახეთ. თუ წელის არეში როდესაც ვირუსი მაქვს ხოლმე, ხო? პირდაპირ წელის არეში გრძნო. ვირუსი ასევე არის ზედმეტი ენერგეტიკების შემოსვლა შენში. აი მაგალითად ცუდი თვალის აღება, ვიღაცის ჯადოს გაკეთება, ვიღაცის წევლა. ეგრევე გრძნო, ქალი გრძნობს ეგრევე პირველ ჩაკრაში და კაცი არ ვიცი სად გრძნობს. კაცი არა ვარ, თორე დავაკვირდებოდი მაგას. ხო, პირველივე ენერგეტიკულ ველში გრძნობს ქალი ამას, რომ ეხლა რაღაცა მოხდა, რაღაცა მოხდა. კბილების გამოხეხვა სოდით ხომ არ ჯობია? არ ვიცი, სოდით არ გამომიხეხავს მე კბილები, მაგრამ აუცილებლად პასტას, ანუ კბილის პასტას ვყიდულობ მე, რა ქვია მაგას, ფლურიც რა ქვია, ფტორის გარეშე აუცილებლად ფტორი პირდაპირ მესამე თვალს აქვავებს. და იცოდეთ ეგ, რომ კბილის პასტა ახლოს არის, აი აქ, აქვე ისუნთქავ, შეისუნთქავ და მესამე თვალს ჭედავს რა. მესამე თვალი არის ჰიპოფიზი და ჰიპოფიზი აქ არის, ეპიფიზი აქ არის. ესე იგი, ეპიფიზი არის ჯირკვალი, რომელიც არის გირჩის ჯირკვალს უწოდებენ მას, ასევე გირჩისებრ ჯირკვალს, რომელიც კავშირშია ჰიპოფიზთან. უნდა იყოს კავშირში, ახლა ზოგს არა აქვს გამართული ეგ კავშირი. ჰიპოფიზთან თუ არ არის ეპიფიზი კავშირში, შენ ბევრ რაღაცეებს ვერ აკავშირებ ერთმანეთს. ამიტომ გამართული უნდა იყოს ჰიპოფიზი და ეპიფიზი, რომ ლოგიკური აზროვნებაც შეგეძლოს, ღვთიური აზროვნებაც შემოდიოდეს შენში როგორც ანტენა ისე. და შეგეძლოს ამის გადმოცემაც, უნარი ქონდეს გადმოცემის. თორე ერთია რომ იცი, მეორე არის რომ ვერ გადმოსცემ ამას. ოღონდ მიხვდები, რომ ადამიანებმა უნდა იპოვონ მეორე ნახევრები, რადგან მხოლოდ ბედნიერი ადამიანები გადავლენ ახალ ერაში, ხო? მაშინ მიხვდი ხო შენ ილია მაგას? მაშინ მიხვდი ხო შენც? ენა უნდა იწმინდო თეთრი ან მოყვითალო რითიო ნადები ედება ეს შლაკები და შეხამები. ხა, ხო, ესა ნინა ძალიან მაგარი რაღაც თქვი, განსაკუთრებით ვინც ეწევა, მათ აქვთ ენაზე ნადები. ეს არც დაუნახავთ არასდროს ცხოვრებაში, მაგრამ ენა არ გამოუკვიათ და სარკის წინ არ ჩაუხედავთ რა აზის მაგ ენას. ენაზე თუ გაქვთ ნადები, მეგობრებო, იცოდეთ, რომ ესენი არიან ბაქტერიები. ამ ბაქტერიებს პირველად რომ ნახე, როდის იყო ეს რამდენიმე წლის წინ, გული კინაღამ გამისკდა. მეთქი რა არის ეს? მაგას რომ გამოიხეხავ კარგად, აი ყველამდე უნდა ჩახვიდე თითქმის და გამოიხეხო სპეციალური ისინი გასახეხები არსებობს, ეს ჩასაყოფი და გასახე. მაგას რომ გამოიხეხავ, შეიძლება არც არასდროს აღარ გაჩნდეს, იმიტომ რომ რაც მაშინ პირველად გამოიხეხე, იმის მერე მე აღარ მინახია ჩემს ენაზე ის ბაქტერიები, გესმით? და განსაკუთრებით მწეველებს აქვთ ხოლმე კიდე მოყვითალო ფერის ბაქტერიები ან მოშავო მოსერო ფერის ბაქტერიები. ამიტომ გამოიხეხეთ ენა კარგად. მარტო კბილები არ არის გამოსახეხი. ენაში უნდა ჩახვიდეთ ღრმად ყველამდე. ხო. ცუდი ის არის, რომ მე მაქვს გლანდები ამოჭრილი და ჩემი ორგანიზმი ვერ იწმინდება ადვილად როგორც სხვა ორგანიზმები, რომლებსაც ის გლანდები აქვთ იმი შხამებისგან. ესე იგი, ორგანიზმი ადვილად იტოვებს შხამებს თავში. გლანდები, ვისაც ამოაჭრეს ბავშვობაში, იმიტომ რომ ყელი ხშირად უცივდებოდა და გლანდების პრობლემა ქონდა,
ძალიან ცუდია და საწყენია, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავდა, რომ ბავშვი იყო ძალიან კარგი რეზისტენტული იმების, შხამების წინააღმდეგ და ხშირად უცირდებოდა ყელი. ანუ მისი სტრესი გლანდებზე გადამუშავდებოდა, გესმით? და საზიზღარმა ექიმებმა ადგნენ და ამომგლიჯეს პირდაპირ ეს ჩემნა ის კიდე რამდენს ყელიდან ამომგლიჯეს ბავშვს რა, არც გამაყუჩებელი და არც არაფერი, ხელები დამაბეს და პირი დამაღებინეს და ჩემი გლანდი თვითონვე გადამაყლაპინეს. საზი სატანური რაღაცები მეთოდები ქონდათ რა. ბავშვებს ნუ ამოაჭრით გლანდებს, იმიტომ რომ გლანდებს აქვთ უმაგრესი თვისება წმინდავენ ორგანიზმ შხამისგან და თუ ხშირად ჩირკია გლანდებზე, იცოდეთ რომ იწმინდება. გაანებეთ თავი, თვითონვე მოარჩენს თავის თავს ეს გლანდი. არაფერი წამლებისმა არ უნდა მაგას. საერთოდ ჩემს ბავშვებს წამლებს არ ვასმევ. ერთადერთი რასაც ვასმევ არის ზალბიას ჩაი, გვირილის ჩაი და ასე შემდეგ და თვითონვე ჩემ ბავშვს აგერ ჩუტ ყვავილაც ქონდა, ეხლა ძალიან ძალიან მაგრად გადაიტანა. გლანდებიც ჰქონდა ეხლა გაციებული და გაციებული კერა და დაჩირკებული, მარტო ჩაით გადაიტანა და ჩვით ყვავილაც მარტო ჩაი და ჩოულებრივი. ეს წამლები არის შემოყრილი ხალხო რა. წამლები ანადგურებს ორგანიზმს, იცოდეთ რა. კი არ გარჩენთ, განადგურებთ. ეს შიში ჩათესეს ფარმაციის იმან ბიზნესმენებმა, რომლებსაც სჭირდებოდათ ამ წამლების გასაღება. აი ახლა ფარმაციასაც დავეტაკე და ამ მთლიანად სისტემებს ვეტაკები რა, იმედია ცოცხალი ვიქნები დიდი ხანი. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით, ნებისმიერ დაავადებას კურნავს ორგანიზმი თვითონ რა. თავარია შიში მოიშორო აქედან. ილია მეხრიშვილი, ოღონდ ტყუპისულები არ იქნებიან ყველა შემთხვევაში. არ იქნებიან ყველა შემთხვევაში, რადგან ადამიანების დიდი ნაწილი ისევ ვერ ირწმუნებს სიყვარულის ღმერთს. უბრალოდ დახვეწილი ფარისევლები გახდებიან, ანუ გამოღვიძებულები. ვერ გავიგე, წინაზე ამის წინამე გაქვს მოწერილი? ხო, აი მახსოვს კიდევ ის, რომ პოზიტიური აზროვნებაზე გადადიხარ, თეთრ ცნობიერებაზე. შიმშილის დროს, ხო, ეს წავიკითხე. იცი რა არის, ილია, ვერ მიხვდი, ანუ ამ ბოლო იმას ვერ მივხვდი. ოღონდ ტყუპისულები არ იქნებიან ყველა შემთხვევაში, რადგან ადამიანების დიდი ნაწილი ისევ ვერ ირწმუნებს სიყვარულის ღმერთს. უბრალოდ გადახვეწილი ფარისევლების გახდებიან, ანუ გამოღვიძებულები. ილია, ვერ ხვდები რა გინდა რო თქვა. ყველა ვერ გადავა, სად ვერ გადავა? სამწუხაროდ 4 წლისას ამომაჭრესო, ხო? მეც ახლა რაღაც მახსოვს, ბახში ვიყავი თუ სკოლაში? არა, ბახში ვიყავი მეც, ხო, რომ ამომაჭრეს და მე ვერ ლაპარაკობდი, რაღაც კისლატებს მაჭვედნენ და საზიზღრობა იყო რა. მოკლედ რა, ეს არის ტრავმირებული ბავშვები არიან. ყველანი ტრავმირებული ბავშვები ვართ, იცოდეთ, ვისაც გლანდები ამოგვადღლიზეს რა. სიყვარულის ცნობიერებაში ყველა ვერ გადავა? ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება და, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ ყველა გადავა. ილია, ტყუპისულების შესახებ, მეგობრებო, გაგიცხადებენ ინფორმაციებს თქვენ, თუკი თქვენი ფიზიკური სხეული დახვეწილი იქნება. დახვეწილი რას ნიშნავს, იცით? გაწმენდილი იქნება. ამიტომ მე ყველა მსუქან ადამიანს ვეუბნები რა, დახვეწოს სხეული. ეს არის ჩემი რჩევა მათთვის. დახვეწონ სხეული, შეუერთდნენ ღმერთს. როდესაც ღმერთი არის შენში, არასდროს არ გექნება ზედმეტი წონა. მაგრამ როდესაც დიდი რაოდენობით არის, ესე იგი,
რაღაცა დამახსოვრებული აი ინფორმაციები უკანა თავში ქვეცნობიერში, მაშინ სიმსუქნეში იმატებ. და კიდევ რამდენჯერმე მითქოს ეს მე თქვენთვის და კიდევ გეტყვით, რომ დამახინჯებული ინფორმაციები ჩნდება ძირითადად ბავშვობის ასაკში, როდესაც დედა სტრესი აქვს და შენ პირში გთხიშავს პურს ან ვაშს ან საჭმელს, შენ როცა ტირი ხარ და პირში გატენიან საჭმელს. ეს არის ყველაზე დამახინჯებული აღზრდა, რაც კი სადმე მინახავს რა. ამ დროს ბავშვს ასწავლით თქვენ ძალიან ცუდ რამეს, რომ ბავშვი სტრესს გადაიტანს მხოლოდ ჭამით. და როდესაც დიდ ასაკში შემდეგ სტრესები გვაქვს ადამიანებს, ვიყრით და ვიყრით საჭმელში, კუჩში საჭმელს. სტრესულ მდგომარეობაში მყოფ ორგანიზმს ისევ უფრო მეტ სტრესს ვამატებთ, როგორც უკვე გითხარით, ჭამა ორგანიზმისთვის არის სტრესი, იმიტომ რომ ადამიანს შეუძლია მხოლოდ მზის ენერგიითაც იკვებოს. ეხლა ზოგიერთისთვის ეს ინფორმაცია შეიძლება შოკირებული იყოს, შოკის მომგვრელი იყოს, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც მხოლოდ მზის ენერგიით იკვებებიან და მათ არ სჭირდებათ ზედმეტი საკვები. შეხვდით ყოფსულს, იცი როგორ შეგრძნება, გქონდა თითქოს მთელი ცხოვრება მას ხედავდი. შევხვდით ყოფსულს, იცი როგორ შეგრძნება, მქონდა თითქოს მთელი ცხოვრება მას ვხედავდი, მაგრამ არ აეწყო ურთიერთობა, შიშის ენერგიებში იყო. ეგ არ არის ტყუპისული, ეგ არის დუალური სული ჩემოკარგო ილია. თუ კი ის შიშის ენერგიებშია და შენ დაინახე და იმან ვერ დაინახა, ესე იგი დუალური სულია. დუალური სული, ესე იგი ის დაბალ ვიბრაციებში, შენ მაღალ ვიბრაციებში, ესე იგი ის გაგირბის, იმიტომ რომ შენი ეშინია, შენ ამხელა ვიბრაციებს ხედავს და ეშინია შენი, შენ კიდე მისდევ რომ რაღაცა მისცე, მაგრამ ის გაგირ პლუს მინუსის პონტია რა, ის შენ მისდევ ის გარბის. და რომ ყოფილიყავით ტყუპისულები, თქვენ ორივე ერთმანეთს იცნობდით და საერთოდ არც ერთი არ გაიქცეოდით. ხედავთ, შიმშილმა მიგუყანა ტყუპსულებამდე, აი გამოცდილება საიდან მოდის. შიმშილი რო დავიწყე, მეც მაშინ გავიცანი ჩემი დუალური სული. გავიკიდე და გაიქცა. ხო, ეგრია ჩემო კარგებო. მე ამაზე მე ინფორმაციები იხსნება და იხსნება და იხსნება და იხსნება და იხსნება. ხათუნა გორგაძე შემოგვიერთა და გამარჯობა ხათუნა. აბა თქვენ თუ გაქვთ გამოცდილებები რომელიმე თქვენ 25 ადამიანს შორის ილიასა და ნინას გარდა გამოცდილება შიმშილში, მაინტერესებს ძალიან. გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილებები, იმიტომ რომ ამით უფრო დავიხვეწებით ჩვენ და უფრო გავაცნობიერებთ რა უნდა, რა არის საშიში, რა არ გაითიშა, რა საშიშია, რა არ არის საშიში და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია საუბარი ამ საკითხებზე. დომნა, შენ ხო აპირებდი დაწყებას? აბა მაინტერესებს, შენ თუ დააკვირდი შენ ორგანიზმს, რა მოხდა, რამეები თუ არის ახალი შენს ორგანიზმში, აიტანე თუ ვერ აიტანე. ილია წელს ფერისვალება დღეს გავიცანი და ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს სულიწმინდა შემოვიდა ჩემში. სულიწმინდა კი არ შემოვიდა შენში, ის ზედი ენერგიები არა, შეიძლება სულიწმინდა შემოვიდა, მაგრამ სულიწმინდა იყო უკვე შენში, იმიტომ რომ ზედმეტი ენერგიები რაც ჰქონდა და შენ ტვირთად გედო, იმან უცბად წაიღო, გესმის? უცბად მიუვიდა იმას და უცბად რომ დაიცალე ამ ენერგიებისგან, შენ რაღაც სიმსუბუქე იგრძენი, იმიტომ რომ პოზიტიურმა ენერგიამაც შეიძლება დაგტვირთოს, გესმის? და იმიტომ გაიქცა, იმიტომ შეეშინდა უცბად ამხელა ენერგიის, იმას შეეშინა, იმიტომ დაბალ ვიბრაციებშია. დაბალ ვიბრაციებში ვინც არის, იმას ეშინია და მირბის. როცა სინათლეს ხედავს, გაურბის. მეტყუპისული არასოდეს შემხედრია, ამბობს ხათუნა. ან არ არის დაბადებული, ან კიდევ ჩემზე ადრე წავიდა ამ ქვეყნიდან. თუ არ შეხედრია, ანანაზი არ იყო.
ან თუ არ შეგხვედრია, ესე იგი შენი მისია არ არის ხუბსულთან შეხვედრა. თქვენი მისია სხვა რამეა. ან შეგხვდება ამ წუთას შემოვედი, რაში მშილობაზეა საუბარი, ვერ ხვდები რომ მოგისმენთ, ალბათ მერე გავიგებ, ჯერ ვერ ხვდები. ხო, ხათუნა უკვე რამდენი ვილაპარაკეთ შიმშილზე და აგერ შიმშილმა მოგვიყვანა ტყუპსულებზე, იმიტომ რომ გამოცდილმა ადამიანმა თქვა რომ მაშინ როცა შიმშილობდი, მაშინ შევხვდი ტყუპსულსო, რა და და აქედან გადავედით მერე მაგ თემაზე საუბარს. თორე შიმშილზე საუბრობდით, რა პროცესებს გადის ორგანიზმი, აი მაგალითად ჩემთან, პირადად ჩემთან რა პროცესები გავიარე ამ სამ დღეში. დღეს არის პირველი სრული დღე, როცა მთლიანად ვიშიმშილე და წინა ორი დღე ვიშიმშილე მარტო ერთხელ შევჭამე, ცოტა დღეში ერთხელ, რომ შეჩვევა იყო თითქოს ეს რა. ხო და ეხლა უკვე გადავედით ტყუპს, ესე იგი კავშირშია. ორგანიზმის გაწმენდა ტყუპსულებთან კავშირშია, ელია, მე ესე დავასკვენი რა. იმიტომ რომ ჩემთანაც ეგრე მოხდა. შიმშილობა გაკავშირებს ტყუპსულთან, იმიტომ რომ სავარაუდოდ უკვე ნახე, მე ბევრი ბევრი ვიდეო მაქვს ტყუპსულებზე და დუალურ სულებზე ჩაწერილი და იქ ვსაუბრობ რომ როდესაც იწმინდები მთლიანად, მაშინ გახვედრებენ შენ ტყუპსულს. თუ არ ხარ გაწმენდილი, შენ არ შეგახვედრებენ შენ ტყუპსულს. შენ უნდა იყო გაწმენდილი, ჯერ გახვედრებენ დუალურ სულს რაღაც ეტაპზე, მერე გახვედრებენ ტყუპსულს. შეიძლება დუალური სული გადაიზარდოს ტყუპსულში. გესმით? ეს უკვე მიღწევა, ეს უკვე ღვაწლია. შენ რომ მინუს ენერგიას პლუსში გადაზრდი. ხო, ნუ ახლა ნახეთ მაგ თემასთან დაკავშირებით, ბევრი ბევრი იჭრება და ბევრი ცდილობს. უბრალოდ ამაზრზეა რომ იმას სჭირდება ჩემი ენერგია, რომ არ მივცე ენერგია მოკვდება. არ არის ეგ სწორი აზრი, მეგობრებო. ეგ დამანგრეველია, იცოდეთ რა. შენზე არ არის დამოკიდებული ის ტყუპისული, მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება გასაჭირშია. შენზე მაინც არ არის დამოკიდებული. ის ცალკეა, შენ ცალკე მაინც ცალცალკეები ხართ, ხვდებით? ქმილებები ცალცალკეები ხართ, მაგრამ შენ თუ ამ მიზნით გაუშვებ შენ აზრს, რომ ის მოკვდება ჩემს გარეშე, იმას შეიძლება მართლა რამე დაიმართოს. ეგ არ არის კარგი მიმართება. ტყუპსულს თუ არ გახვედრებენ, ესე იგი შენში გასაწმენდი არის რაღაცა. თუ დუალურ სულს არ გახვედრებენ, თუ დუალურ სულს ვერ გადაგქმნი პოზიტიურში და ტყუპსულში, ესე იგი შენში არის სიბინძურე ჯერ კიდევ რა. შენ ხარ გასაწმენდი მთლიანად. აქ ითვლება როგორც სხეულებრივი ფიზიკური წმენდა, ისე სულიერი წმენდა, ეს ერთმანეთში კავშირშია. და სულიერად და ფიზიკურად თუ განიწმინდავ შენ თავს, ბჟიტ, ეგრევე მოუშვებენ შენთან ახლოს. გესმით? ამიტომ შენ კი არ უნდა ზდიო იმას, შენი თავი უნდა გაწმინდო, რომ ის მოიზიდო. ბოდიშით ამ წუთას შემოვედი და ვერ გავე. ხო, ეს უკვე წავიკითხე. აქედან შიმშილი არის პირდაპირ კავშირშია ტყუპსულთან, იმიტომ რომ შენ თუ შიმშილით გაწმენდ შენ სხეულს, აქ იცი რამხელა ზეცაში, რამხელა როგორ ხარიათ. სიხარული, იმიტომ რომ ხედავენ რომ შენი თავის, უკვე შენი თავის ფლობელი ხდები, გესმის? ასე რომ როდესაც შენი თავის ფლობელი ხდები, ადვილად შემოდის მე აი ეს შენი ჯირკვალი, ისეთია როგორც ანტენა. ეგრევე გიკავშირდებიან, ენერგია აღარ ეხარჯებათ ბევრი. ეგრევე უადვილდებათ შენთან კომუნიკაცია. და რო უადვილდებათ, მათთვის რა თქმა უნდა სასიხარულოა ეს. აღარ ჭირდებათ მერე ჩალიჩი იმაზე, რომ შენა გადაგარჩინონ იმ სახებად რაღაცას იმაზე. პირდაპირ კავშირში არიან და უკვე შენ მათი ის ხარ რა, მებრძოლი ხარ უკვე შენ, ხდები მებრძოლი, მათ ზეციური იერარქის მებრძოლი. შიმშილი
ეშმაკს არ ჭირდება. არავინ თქვას, რომ შიმშილით ეშმაკი აძლევს ძალასო, არავითარ შემთხვევაში. შიმშილის ძალას მხოლოდ ანგელოზები გაძლევენ და ზეციური ძალები. იცოდეთ რა. შიმშილობის გამოცდილება მეც მაქვს, ჯანმრთელობის გამო ორგანიზმის გასაწმენდად მხოლოდ წყალს ვიღებდი. მერე გავიგე, რომ დღევანდელი ეკოლოგიური პირობებიდან გამომდინარე ადამიანი უნდა იყოს არა მხოლოდ წყალზე. გამიქცა, არა მხოლოდ წყალზე, არამედ სამკურნალო ბალახების ჩაიზე თაფლით. თუ რამდენიმე დღე გრძელდება შიმშილის შესაძლოა ციტრუსების, წვენების, წყლიანი ნარევის მიღებაც. აი, მადლობა ირმას, რომ შევა მოგცა. ანუ ციტრუსები ეხმარება C ვიტამინის გამომუშავებაში, C ვიტამინი, რა თქმა უნდა, ეხმარება ორგანიზმის გამოჯანსაღებაში და რა თქმა უნდა, კარგი იქნება. მადლობა ირმა რჩევისთვის. გავითვალისწინებ მე პირადად. მე მინდოდა ვაშლის ძმარი გამეკეთებინა, ვაშლის ძმარი დამელია, მაგრამ რატომღაც შინაგანმა მითხრა, რომ არ გინდა და აღარ გავაკეთე ვაშლის ძმარი. მარტო გუშინ წინდავლია დილით ვაშლის ძმარი, ყელი რომ ტკიო და ჩარეცხა და მე კარგი არავის დაეჯერება, მაგრამ ფაქტი მოხდა, როდესაც 14 წლის წინ ჩამოვედი უცხოეთში და მემართა ყველაფერი ერთად: აიპნია, უძილობა, ანორექსია და კიდევ ბევრი საშინელებები. სამი თვის განმავლობაში არცერთი წუთი არ დამიძინია, არაფერი არ მიჭამია და წყალიც არ დამილევია. მიუხედავად ჩემი ასეთი მძიმე მდგომარეობისა და გათვითცნობიერებული მქონდა ჩემი უმძიმესი მდგომარეობა, ერთი წამი და არ მიფიქრია სიკვდილზე. ალბათ იმიტომ გადავრჩი. ნონა, მაგარი ხა ტიპი ყოფი ხარ ძალიან. რესპექტ. აх, ვერდიშვილი. ძალიან მაგარი ტიპი ყოფი ხარ. შენ პირდაპირ ზეციდან ყოფილ ხარ. დაჯილდოვებული. ანუ ნახე, ეს მოხდა ზეციური იერარქიის ჩარევით რა. იმიტომ რომ შენ გაგწმინდეს, შენ რო საზღვარგარეთიდან ჩამოხვედი, იცი რა ხელა სტრესში იყო შენი ორგანიზმი, მე ხო ვიცი საზღვარგარეთ რა არის ცხოვრება. და ამიტომ მადლობა შენ. ამიტომ პირდაპირ ჩაერთნენ ისინი, იმიტომ რომ 2000 რომელი წელს ჩამოხვედი? 14 წლის წინ 2012 წლის მერე იყო, ხო? 2012 წელში გააქტიურდნენ უკვე მთლიანად ზეციური ძალები და ჩაერივნენ რა პირდაპირ ადამიანების გადარჩენაში. ხო და 2017 წელს კიდე საქართველოს თავზე ჩაერივნენ. გააქტიურდნენ საქართველოს ფარველი ძალები და პირდაპირ გადაურჩენი ხარ შენ ზეციურ ძალებს, იმიტომ რომ ეტყობა საჭირო ადამიანი ხარ. ხო? და ეხლა უკვე კავშირში ხარ მათთან რა, სავარაუდოდ, იმიტომ რომ სხვანაირად მე ამაზე ახსნა არ მექნება. შიმშილობა და ამხელა განსაცდელების გადატანა ბოროტებს არ შეუძლიათ და ბოროტ ძალებს არ შეუძლიათ. 2010 წელს ჩამოვედი ეკატში აქვარ. 2010 წელს დაჟე. ხედა, მოგამზადეს 2012 წლისთვის. ანუ უკვე უფრო ადრე ჩარეულან. ორი წლით ადრე. აბა კიდე რომლები გამოჩდებით? ხვთის ხალხო. ზეციური ძალებით დაჯილდოვებულნო. ბინები აქტიურობთ. ილია, შენ როდის დაიწყე ეგ შიმშილი? შარშან, ხო? შარშან. შარშან 2023 წელი იყო. უჰ, შენ გვიან გამოფხიზლებული ხარ. ამას ცოტა ადრინდელი გამოცდილებები გექნებოდა აუცილებლად, მოგვიყევი. მე დამეწყო 2014 წელი. 2014 წელს ჯერ კიდევ გერმანიაში ვიყავი.
2014 წელს რომ გერმანიაში ვიყავი, მაშინ დაიწყო ჩემთან რაღაცა ძალიან დიდი ცვლილებები რა. ეს იყო პირდაპირი, არ ვიცი, მაშინ შიმშილობდი თუ არა, არც ეგ აღარ მახსოვს. აა, როგორ არ მახსოვს, დაჟე ვიდეოც ჩავწერე მაშინ გერმანელებთან. ის ფეისბუქი წავშალე მერე, რომ ჩამოვედი მთლიანად გავანულე ის ფეისბუქი, იმიტომ რომ რო ვთქვი რომ ეს საქართველოში მივდივარ მეთქი და გავაცხადე ეს დიდა და მიხარო და აუ დამესიენ ქაჯები, რა გიხარია საქართველოში წასვლაო და ქართველები. ესე იგი, აი ახლა როგორც დამესია პატრიარქის ხალხი, ისე დამესიუნენ ქართველები, შენ რა ხალი ხარო და საქართველოში რას მიდიხარო და გამლანძღეს ხალხო. იცით თქვენ? რა გინდათ მეთქი ხალხო, ქართველები ხარ თუ ვინები ხართ? საქართველოში მივდივარ, სხვაგან ხარ მივდივარ, ქართველი ვარ და მიხარია საქართველოში წასვლა მეთქი და ვბრუნდები. დედა, იცი რა ამბავი მქონდა? დაჟე აი მაშინ ხო, მაშინ იყო რომ ვიმში რამდენიმე დღე შიმშილი მომიწია, მინდოდა შიმშილი ხო. ეგენი სულ დამავიწყდა ეგ დრო გერმანიაში ცხოვრების დრო. მაგრამ მაშინ იყო ძალიან დიდი გახსნები, ძალიან დიდი რაღაც საკრალური თემების გახსნები, მომაწოდეს და მომაწოდეს. ახლა ზოგი იძახის რომ აგერ მარტო ჯორჯაძეს გაუხსნესო, მაგრამ კარგით რა ხალხო რა, იცი რამდენს გაუხსნეს? და ახლა თქვენ ყურამდე შეიძლება არ მოსულა, მაგრამ ბევრს გაუხსნეს რო იცოდეთ რა. შეიძლება ბატონი ჯორჯაძე რაღაც მომენტში თავის დროში პირველი იყო, როცა დაიწყო საუბარი, მაგრამ საერთოდ არ ვიცნობდი ბატონ აკაკი ჯორჯაძეს, რომ გამიხსნეს და სიტყვის ცნობიერებაში და მეცნიერებაში ჩამახედეს და ეხლა რა ვიცი. თქვენ რას ფიქრობთ, ეგ არ ვიცი. საოცრებებიც მაქვს, რომელსაც პირდაპირ უფალს უკავშირებ. იცი რა, ნონა, კი, იცი, ამ საოცრებებზე როცა ლაპარაკობ მხვდლებთან, მაგათ რა ემართებათ, იცი, დავაკვირდი ზოგიერთს. შიში ემართებათ და გეუბნებიან, რომ ოო, საფრთხილოა, ეგ ბოროტი ძალებისგანაც შეიძლება იყოს, გესმის? და მე ვიცი ზუსტად, რომ შიმშილი არ შეუძლია დაბალ ვიბრაციულ არსებას, არ შეუძლია, უბრალოდ ვერ შეძლებს. გესმით? ვერცერთი დაბალ ვიბრაციული არსება, ანუ ბოროტი ძალა, ადამიანს ვერ მისცემს იმის ძალას, რომ იშიმშილოს. ამიტომ ადამიანი, რომელიც შიმშილობს, ის კავშირში არის ზეციურ ძალებთან და რომელსაც უნარი აქვს, რომ იშიმშილოს. აქედან გეუბნება ქრისტე, თქვენ მიხვდებით ბოლო ჟამს, ჩემ ყველა ჩემნაირ დაირქვეს ქრისტიანსო, მაგრამ ჩემიანები ისინი იქნებიანო, ჩემი ხალხი ის იქნებაო, ვინც ჩემნაირად იცხოვრებსო. ანუ როგორი ცხოვრავ ქრისტემ, 40 დღე იშიმშილა, როგორი ცხოვრა ქრისტემ, მოკრძალებულად და ასკეტურად იცხოვრა, რაც არ ეტყობათ მღვდლებს და მონაზვნებს დღეს. მონაზვნებს შეიძლება კიდე უფრო, მაგრამ მღვდლებს არა. მაგრამ მონაზვნები მისაკუთრებული ყავთ მღვდლებს, ასე რომ კუდრეთით აღვადგენ ხალხს, აი ნახავთ თუ არა. მონაზვნობა ქრისტეს არ სჭირდება, მეგობრებო რა. ყველა მონაზონია იცოდეთ, ვინც ქრისტეს შეუერთდა. არ სჭირდება განდეგილად სადღაცა მოკვეთილად ცხოვრება და განკვეთილად, და არ არის ეს ქრისტიანული. ქრისტე გვეუბნება, რომ თუ შეგიძლია იცხოვრე ერში და თუ არ შეგიძლია, მაშინ განეშორე. ხო და ამდენი უნარო ადამიანი ყავს კი, მაგრამ რო განე ბერათ აღიკვეცნენ? ქრისტეს შევჭირეთ თავი. ქრისტე გეუბნება, თუ შეგიძლია ერში უნდა იცხოვრო, გესმის? და თუ არ შეგიძლია, ესე იგი უნარო ხარ და წადი ბერში. ამიტომ ქრისტეს კარგად მოусმინეთ, ჩემო საყვარელო ბერებო, მღვდლებო, ერის ხალხო. ზუსტად უნდა მოსმენა ქრისტეს სიტყვებს. ნუ მიაწერთ რაღაცა სიდებილეებს, რომ ქრისტეს ადამიანია ის, ვინც მონაზვნად წავიდა და თავი მკვდრად გამოაცხადა. არ არის ის ქრისტეს ადამიანი. ის არის იმ შემთხვევაში, თუ ერში ცხოვრება მას არ შეუძლია, უნარო თუ არის. უნარო თუ არის ერში ცხოვრების,
მაშინ წავიდეს ბერში, ეს ქრისტეს ადამიანია, დიახ, მაგრამ გინდათ გითხრათ, რომ ამდენი უუნარო ადამიანები ყავს ჩვენ? რამდენი ბერი ბერად არის წასული ახალგაზრდა ბავშვი და ბიჭი? ამიტომ იყო ძველ ანუ საღვთო ჯულში წერია პირდაპირ რა, რომ 52 წლის ასაკის დაბლა ბერად არ აღკვეთდნენ, არ შეიძლება აღკვეთა ბერად. იმიტომ რომ ის უნარიანი ადამიანია. უუნარო ადამიანები საქართველოში ძალიან ძირე იყო. დღეს აგერ ყველა უუნაროდ გამოცხადდა. აჰ, სამწუხაროა. ყველანი, ვინც ღვთის ხალხი ხართ რა, აი ახლა უკვე გაგიმხილეთ, როგორი ღვთის ხალხი ხართ, ვინც ხართ ღვთის ხალხი, ვინც ხართ რჩეული. ვისაც ჰქონდათ ეს გამოცდილება, შიმშილის გამოცდილება, შინაგანად, ძალით კი არა, შინაგანად რომ მოგივიდათ ეს, აი როგორც ნონამ თქვა, ისა ნონამ თქვა, ნონამ თქვა, ეს ცუდად იყო ადამიანი, ყველაფერი დაემართა და ერთი წამითაც არ უფიქრა სიკვდილზე. ნახე რას მახსენებს, როცა ქრისტე არიგებს მაგდალინელს, რომ ნუ დანებდები სიკვდილს და შემდეგ ნუ დანებდები გვამს. სიკვდილი როგორც მოვა, შეგიძლია უკან გააგზავნო რა. წადი რა შვილო, ჩემთან არაფერი არ გასაქმება. მე სიცოცხლის უნარიანი ვარ, უნდა უთხრა. და მაშინვე დაკტოვებს. ოღონდ საიდან უნდა იცოდე ეს? შიშებისგან განთავისუფლებული თუ ხარ, შენ სიცოცხლის უნარიანი ხარ. თუ შენ შიშებით იმართები, როგორც ეკლესია გვმართავს შიშებით, რომ აი რომ მოვა მეორედ მოსვლა, შიმშილი მოგვიწევს და ესე გვიხსნიან რა. რა შვილო, შიმშილი მოგვიწევს? მე აგერ დგავარ და 30 დღეს ვიმარხულებ და 40 დღეს. ქრისტე ბაბა რა ქნა, ქრისტიანი ეს არის, აი ესეთი შეგონებით. უშიშრად რო დაუდგება შიშ წინ და რო გააგდებს და ეტყვი წადი რა შვილო, რა შიში, შენ გეშინოდეს, მე კარგად ვარ. აი პატრიარქი რა შიშს თეს და ადამიანებში. ერთი ფოთოლიც კი გეყოფათ, დააგროვეთ სანოვაგე, საჭველები, ზეთები, რაღაცე, კაი რა, კუჭისტი. რა ზეთები და ქრისტიანი ადამიანი ზეთებზე და იმაზე უნდა ფიქრობდეს, როცა მეორედ მოსვლის დრო და ჟამია, რომ შიმშილობთ და ვიწმინდებით? პირდაპირ ფრთები გვესხმება, ისეთი ენერგიები შემოდის. ეს გამოცდილა იმას, ვინც შიმშილა და ვინც არის შიმშილა კიდე ეშინია შიმშილის. 20 დღე, 20 დღე კი არა, 10 დღე კი არა და 40 დღეც შეძლებს შიმშილი და ბოლოს დაჟე პურსაც არ მოინდობებ, ქვის პურად გადაქცევასაც არ მოინდობებ, ისეთი მაგარი იქნები, გაქრისტიანებული იქნები მთლიანად. ნონა, თანდათან თუ მოგვიყვები შენ საოცრებებს, ძალიან გაგვახარებ. ამ გახსენების ამოცანა არის, რომ სამყარო შეიცვალო, საქართველოში კი სამართლიანობა რო აღდგეს. ყველა პასუხს აგებს, თუ არასწორად ვინმე მიითვისა. ხო, მაგალითად ექიმებმა რომ მიითვისეს ის, რომ თურმე ადამიანს თავისი განკურნება თვითონ არ შეუძლია. თურმე ჩემი ექიმი რომ ეუბნებოდა მე, რომ გერმანიაში დაჟე, გერმანიაში გერმანელი ექიმს შევეჭიდე რა, ჩიყვი მე თქვი როგორც მოვიდა, ისე წავა. არ მინდა მე ეს ელტიროქსინი. თქვენი ნებით როგორ შეიძლება რომ ელტიროქსინი გადააგდოთ? ესე როგორ შეიძლება და მე ჩვენ გვაბრალებთ ყველაფერს? თქვენ კი არ გაბრალებთ მერქი, როგორც მოვიდა ისე წავა თქო რა. Yes, წავიდა, წავიდა ისე. მადლობა უფალს. უფალი დამიდგა მხარში. ყველა პასუხს აგებს, კი, ნამდვილად ილია, ყველა პასუხს აგებს. ქართველების მიერ პატენტების მითვისების გამო მოუწევს ევროპას და რუსეთს დივიდენდების გადახდა. საქართველო აიძულებს მსოფლიოს, რომ აღიარონ მოსეს ქვეყნად. ამინ, ამინ, ამინ. როგორ მიხარიხარ ძლიერი ადამიანები, მიხარიხარ, მეც მიხარიხარ თქვენი.
ძლიერი ადამიანები მე ყველა მიხარი ხართ რა. იმიტომ რომ ძლიერ ადამიანს ძლიერი ადამიანის დანახვა უხარია და შიშარა და ძალა უფლების მოყარე ადამიანს უხარია შიშარა და ძალა უფლების მოყარე ადამიანების დანახვა და იმიტომაც არის გადაქცეული მთელი საქართველო ეგრე. მაგრამ ეხლა ქრისტეს დრო არა, მე ხომ გითხარით ხალხო, პირველ არჩევნებზე 2004 წელს რო ავირჩიე სააკაშვილი დედა უტირა საქართველოს, 2011 წელს მე ავირჩიე ივანიშვილი დედას უტირო საქართველოს და ეხლა ავირჩიე ქრისტე რა. იცოდეთ, ქრისტე მოვიდა, ქრისტემ ნახე რა უქნას, ქრისტე აღადგენს ყველა თავის ადამიანს, საქართველოდან დაიწყება გაბრწყინება, ყველა თავის რჩეულ საქართველოდან აღადგენს ქრისტე რა. იცოდეთ რა, პატრიარქის მარხვაზე საფრანგეთში გადახვეწილ გეგვე გელაშვილს უსმინე, რამდენი საათი წყდებოდა სინოდზე, თევზი უნდა ეჭამათო. გეუბნებით რა, კუჭზე მეტი არაფერი არ აინტერესებთ მაგ სინოდის წევრებს რა. ქრისტეს არ უყვარს შიშარა და მხდალი ადამიანები. ვერ იღებს. არ არის ქრისტეში გაერთიანებული შიშარა ადამიანი. რას ნიშნავს შიმშილობა, ვერ მიხვდი რაშუაშია. რასთან დაკავშირებით რაშუაშია სოფო? ეტყობა გვიან შემოგვიერთდი და ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ჩვენ შიმშილობაზე და აი ესე აიგო ეს რომ აქამდე მოვედით და დიალოგში ქრისტეს დაუკავშირდით ისე რა თქმა უნდა შიმშილს. მეგობრებო, აბა კიდე საინტერესო რამეები კითხვები თუ გაქვთ, რამდენი ხანი გავიდა რაც საუბრობთ, ნეტა თუ ვინმე საათი დააფიქსირა. ეხლა არის ძალიან იცი, მე რატო დავიწყე შიმშილი რა, გეტყვით რა. ჯერ ეგ ერთიც შინაგანი ხმა მეუბნებოდა რა უნდა დავიწყო შიმშილი, უკვე დიდი ხანია და მე საპატრიარქოს ფსიქოლოგმა ბატონმა უნიანმა, რომელმაც თვითონ 40 დღე შიმშილა, მას ვკითხე რომ მეთქი რჩევები მომეცით მეთქი რა, როგორ უნდა თქო და არ ჩამაწერინა. არაო, შენ არ უნდა იმარხულო, რატო მეთქი და შენ ქალი ხარო და მე კაცი ვარო, გესმის? ხო და ეთყობა იმ პერიოდში არ უნდა მემარხულა, იმიტომ რომ იმ პერიოდში ახალი გამოსული ვიყავი მე ლაქტაციიდან რა და 4 წლიანი ლაქტაციიდან ვიყავი ახალი გამოსული. წარმოიდგინეთ, 4 წელი მეწველი ძროხასავით. ხან ორსულად, ხან რძეს გავცემდი და ეს არ იყო ჩემთვის ეთყობა, არ იქნებოდა კარგი 2 წლის ძირო დამეწყო. მაგრამ ეხლა უკვე გრძნობ რომ მოვისმენ ბოლომდე, როცა ლაიფი დამთავრდება. ხო სოფო, 1:06 წუთი გავიდა თამარ, მადლობა. კარგი, დისხანს აღარ გავაგრძელებ. მე გეტყვით უბრალოდ რატო დავიწყე მარხვა. ჯერ ეგ ერთიც მეგობრებო, ეხლა არის პერიოდი, როდესაც უკვე მენელსაცხებელი დედები ყველა რჩეულს ველაპარაკები ეხლა. აი ეკასნაირებს და ნონასნაირებს და ილიასნაირებს და კიდე ბევრისნაირებს, ვინც აქ მისმენთ ხოლმე. შიმშილი აუცილებელია. შიმშილის გამოცდილება აუცილებელია. ქრისტიან ადამიანს რო ქონდეს. ეხლა მიდის გადარჩევა, უკვე რჩეულებს უყურებენ რა, რჩეულების გამოცდები იწყება. რაში იწყება ახლა რჩეულების გამოცდები? თუ კი შენ 2010 წელში მაგალითად ნონა დაგიწყეს უკვე არჩევა, იქ გაგატარეს რაღაც პროცესები, გაგწმინდეს რაღაცეებში, იქ როგორ რაღაცნაირად და ეხლა უკვე გამოცდა არის იმაში, რომ შეუძლია თუ არა ამ რჩეულებს საკუთარი სხეულის ფლობა. არის თუ არა მზად იმისთვის, რომ აი ეს დიდი ომი რომ მოდის, დიდი ომი, იქ გაუშან, გესმის? აი იქ ხმალაობა კი არა, შენ უნდა შეგეცლოს მშვილდის რისროლაც, ხმალაობაც, ფარის ქნევაც,
ჯივით, ისა ყველაფერი ერთად უნდა შეგეძლოს. ჟურნალ არ დაგიარათ. ყველაფერი უნდა იყოთ, იცით როგორები უნდა იყოთ. აი რობინ ჰუდები კი არა და ერთ-ერთი რო აჯენთ ისეთები უნდა იყოთ რა. იმიტომ რომ იწება დიდი ბრძოლა. მენელსაცხებელი დედები ამ დროს აქტიურდებიან. ამიტომ არის სხვათა შორის მეგობრებო, შემდეგში ვისაუბრებ დედა ეკლესია რას ნიშნავს და აი აქ უკვე იმ ხელა ინფორმაციებს გაგანდობთ, რომ მე ნამდვილად გეცოდინებათ, რომ 100%-იანია რჩეულებს ვისაუბრები ახლა რა. და მოდი რატო გადავდოთ, ახლავე გაგანდობთ. ახლავე გაგანდობთ დედა ეკლესიის მნიშვნელობას. მოძებნო. მეგობრებო, არ მაქვს დასკრინშოტებული ახლა ეს ინფორმაცია, მაგრამ ესე გეტყვით რა. ესე გეტყვით. ანუ დედა ეკლესია ეწოდება თურმე უზენაის ეკლესიას. სოფლიო მასშტაბით. ესე იგი, უზენაის ეკლესიას, რომელსაც აქვს უმაღლესი იერარქია. ანუ ამ ეკლესიაში თუ ჩვენ ქართველებმა ჩვენს ეკლესიას დედა ეკლესია ვუწოდეთ და ეხლა ახალი ტერმინოლოგია ხო გაიჩითათ, ხო გეუბნებით. ახალია ყურს არსმენია ესეთი რაღაც რა. ესე იგი დედა ეკლესია რადგან აწოდებინეს იერარქიებმა ჩვენს ეკლესიას, ჩვენი ეკლესია არის ის სოლომონის ტაძარი, რომელიც უნდა აშენდეს. უმაღლესი დედა ეკლესია ეწოდება თურმე მაგას. და რა გამოდის? რა გამოდის აბა ამით? ყველა რჩეული მიხვდება, დანარჩენს აღარ ვისაუბრებ. ერთი დღე შიმშილობა არ ჩამეთვლება. არა, ერთი დღე შიმშილობა დიდი და საღამომდე. არა, ნატალია, ეს კარგია დაწყებისთვის, ერთი დღე შიმშილობა, მაგრამ შიმშილობა უნდა ქონდეს სულ ცოტა რამდენიმე დღე, რომ შენი სხეული, შენ სხეულზე ფლობა დაინახონ, რომ შეგიძლია რა. გესმის? ხო და მენელსაცხებელ დედებს ვესაუბრები ახლა და კიდე ყველა ქრისტეს საუკეთესო მამაკაცს რჩეულს ვესაუბრები. იწყება დიდი ბრძოლა. დიდი ომი იწყება რა. ზოგმა შეიძლება ეს ბრძოლა ვერც დაინახოს საერთოდ. ზოგის ცხოვრებაში, განსაკუთრებით აი ამ რჩეულები, შეული ადამიანების ცხოვრებაში დაიწყება. სურათი რომ დავპოსტე ხო, ერთი რომ დგახარ და რომ მოდის მთელი ჯგრო, რომ მოდის იქ ცხენოსნები. აი ესეთი ბრძოლა იწყება მეგობრებო რა. როგორც გითხარით, აქ უნდა იყო ქარად გადაიქცე. რას ნიშნავს ქარად გადაქცევა რა? ქრისტანი და ენი. ქრისტე არის ქრისტანი და ენი. იმიტომ რომ ქრისტ ტ სქვია ტან და ეს სქვია ენი. ესე იგი გამოდის რომ უნდა ქროდეს შენი ტანიც და შენი ენიც. შენი ტანი თუ არ არის გაწმენდილი, ვერ იქროლებს. რატო ვერ იქროლებს, იცით? მძიმე იქნება. ამიტომ შენი ენაც და შენი ტანიც უნდა იყოს ქარივით. რომ აი იმხელა ჯარს მოერიოს ერთმა. ერთმა რა. იცოდეთ, აქ მოდის ბრძოლა 1000-ზე. გესმით? ნუ შეშინდებით, ისედაც არ მჭიდება ამის თქმა ქრისტეს შეულებისთვის, ყველანი ხართ რჩეული იმისთვის, რომ თქვენ გაუმკლავდეთ ამ ომს. აი მაგალითად, პირდაპირ მითხრა ნონამ, რომ არის იგივე რჩეული, ის გაუმკლავდა 5000 ქაჩს ერთად რა, რო იცოდეთ. და როგორ მიხარიხარ ხო, ეს გავიგეთ. ილია, შენც ასევე, შენ იმას ნუ გაეკიდები ვიღაცა გოგოებს, ქრისტესთვის იბრძოლე რა. და მაგიტომ არის რომ ნახე ილია, დუალურ სულს რო გახვედრებენ, იქ ტრანსფორმაციას გადიხარ.
იქ ან გაქრისტალდები, ან ვერა. თუ გაკრისტალდი, შენ უკვე აღარავის დევნას აღარ დაუწყებ, შენ ხარ უკვე ერთი მთლიანი შენში. ვარსკვლავად იქცევი, გესმის? ანუ იმ მდედრს, რომელიც გაგექცა, შენში იპოვი. აღარ დაუწყებ იმას დევნას. და აქედან უკვე ხდები შენ, შენი ტკუპის სულის მფლობელი, შენი თავის მფლობელი. ხო და რა მინდა გითხრათ, იცით? სად გავჩერდი? ხო, არ ანუ ეხლა იწყება ომი. ილია, შენ ცოტა კოჭლობ რა, ომში ჩარევა არ გინდა, თორე გიბიძგებენ მაგისკენ. მაგრამ ფეხს ვითრევ, რომ გეზარება, მაგრამ მაინც გაგაკეთებინებენ, იმიტომ რომ შანსი არ არის, ყველა შეულს, ეხლა მე ხო ხედავ, ვინები ხართ. ერთი დღე შიმშილობა არ ჩამეთვლება შიმშილად, ეს წავიკითხე. ეხლა ვინც არ ჩამოვთვალე, ისინიც რჩეულები არიან და იცოდნენ, რომ ეხლა იწყება დიდი ბრძოლისთვის მოემზადეთ. ეხლა იწყება დიდგორის ბრძოლა. თვით თეთრი გიორგი ჩამოდის, იცოდეთ რა. ჩამთვლიმა, ხო, ეს ხმა, ესე დავა რბილე. ხედავ რა, ხედა თქვი, ჩამთვლიმა და რომ მომმართე გამეღვიძა, აქაც მართა არის. მართა აქტიურობს, მეგობრებო, მართა. მე მიკვირ, სად არის მაგდალინელი, სად? მამაზე ცირმა გაგაძლიეროთ და შეგაძლებინოთ. ქეთი, რას ლაპარაკობ? გაგაძლებინოთ თუ გაგვაძლებინოს და შეგვაძლებინოს? უყური ამას, შენც ერთი რჩეული ხარ. მოიცადე, შენ არ იყავი, რომ მითხარი ვიშიმშილეო? შენც ხო იყავი? თუ არ იყავი? ნონა იყო, ვიცი, მაგრამ მაღლა მე მგონი შენ იყავი. არა, ის იყო ნინა. აჰა, ქეთი, ეხლა ეს შენი დროა, უნდა იშიმშილო, იცოდე. ტყუილად არაფერი არ ითქმება. და შემთხვევით არაფერი არ ითქმება. გამოფხიზლდი, ქეთი, გამოგაფხიზლეს, ეხლა ამ სიტყვებით იცოდე რა, იცოდე. მოგმართე, ილია. გახსოვ შენ ერთი რაღაც თქვი, მე დამამახსოვრდა ეს ძალიან კარგად, მაშინ, ადრე გვიან რა. შენც აღარ გახსოვს, მე მგონი, ეხლა. და მართლა ეგრე ხდება. აი, მაშინ შენ გახსნები, როცა გქონდა, მაშინ გათქმევინ ის, რაც უნდა გეთქვა ჩემთვის რა. და რაც მახსოვს, რაც მითხარი, მართლა ის ხდება რა, უღონ სხვანაირად. გესმის? უღონ ისე არა, როგორც შენ მაშინ წარმოდგენაში ქონდა, შენ რა სიტყვებით მითხარი, ჩემამდე როგორც მოვიდა და მე რაც წარმოვიდგინე, ისე ხდება ზუსტად რა. მაგრამ შენ წარმოდგენაში სხვა რაღაცა ქონდა, გესმის? და ისე არ ხდება. მე რე გეტყვი მაგას პირადში. ხო. რაც შეეხება ეხლა ქრისტეს რჩეულებს, ეხლა ბრძოლა რაზია, ეხლა იქ კი არ მწავალთ მართლა გარეთ და ცხენოსნები კი არ შეგვეჭიდებიან. ბრძოლა ხდება ესეთი რა. ხმა ალის უნდა დავიცვათ, იცოდეთ რა. ხმა ალის გამოდის უკვე. ალის ხმა გამოდის. ანუ ნებისმიერი წერილებში გაცნობიერებული ადამიანი იღებს ხმას. ხმას ალისას, ანუ ხმალს. შვილტ ის არის, რას ნიშნავს, იცით? პირდაპირ აჯენს ერთ-ერთში იმ ისარს, ისვრის, იქ არ მიდის, სადაც საჭიროა რომ იყოს, სადაც საჭიროა მოხვედრა, არამედ ისვრის. გესმის? ის ვირის, ანუ ის ვის და რის. გესმით? აქ არის საკითხები. ის ვის და რის. გარჩევა მიმდინარეობს უკვე. აი მაგალითად, თამარ იონი ისვრის უკვე. გესმით? მიხვდით ახლა რას ლაპარაკობ? რა ვთქვი კიდე? ფარი.
ფარი პირდაპირ სიტყვა არის გეუბნება ქრისტემ. რომელი არის ის? ან ამას წინათ რომ ქონდა ფხეირთ, ფხეირთ. ეს ფხეირდი წაიკითხეთ და იქ მიხვდებით ბევრ ამას კიდე რა. ფარი რას ნიშნავს? ხან რას ნიშნავს? ენ რას ნიშნავს? რაი რას ნიშნავს? აი ესენი უნდა მიხვდეთ, უკვე მიხვედრილები უნდა იყოთ. და როდესაც ფარი გიჭირავთ, ხო? ფხეირთში ხარ უკვე რა. აი ფხეირდი არის ქრისტეს, ესე იგი ქრისტე ადამიანებს გვაფრთხილებს ფხეირდით, როგორ უნდა ვიმოქმედოთ. პირველად იწყებს ჯვარით და მერე გადადის ფარით, მერე გადადის ხანით, მერე ენით, რაეთი და ინით. აი ეს ყველაფერი, ხო? არის იცოდეთ ქრისტეს ჩვენდამი მოცემული ჯავშანი. და ყველა ლაზარეს მფლობელს ამის მნიშვნელობები უკვე აქვს გაცნობიერებული. ამიტომ, როდესაც ვახსენებ მენელსაცხებელ დედებს და ქრისტეს რჩეულ მამაკაცებს, აი ეს ადამიანები იწყებენ უკვე ამ ჯავშანით აღჭურვილობას და თავის თავის შემკობას. მოგესალმებითია, გვიან შემოგვიერთდი. აღჭურვილობა არის ასეთი რა, რაცოდნაც მოგაწოდეს დღემდე, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა გამოიყენო, უკან არ უნდა დაიხიო. თუ უკან დაიხევი, იცოდეთ, რომ წაგებული გაქვთ რა. მეორე, ქრისტეს სიტყვით ვიბრძვით და არა სხვა რამეებით. მხოლოდ ქრისტეს სიტყვით. კარგად უნდა იცნობდეთ სახარებას. წაიკითხეთ სახარება, ერთ დღეში წაიკითხავთ მაგას ხალხო. გაცნობიერებული ხალხი უკვე პირდაპირ აითვისებს მაგ რაც წერია სახარებაში. ფხეირდ აუცილებლად დააკვირდით მაგას. აუცილებლად დაზოგეთ თქვენი ენერგია. ნუღა გაანდობთ ინფორმაციებს იმ ადამიანებს, რომლებიც აზრზე ვერ მოსულან ჯერ რა. აღარ არის მაგის დრო. აღარ უნდა ვებრძოლოთ ახლა ჩვენ. აი კომენტარებში რომ იკომენტარებენ, რომ დედა ღორი ხარ და ის ხარ და ეკლესიის მტერი ხარ და ასე შემდეგ. მაგის დრო აღარ არის, რომ ახლა მაგად კიდე ცალცალკე უხსნა. დაიხურა კარები უკვე რა. კარი დახურულია, მაგად ვეღარ აუხსნით. მაგათ უკვე ეგენი მოხდნენ სიბნელეში, მორჩა. ეხლა ჩვენ უნდა ვიომოთ იმისათვის, რომ ქრისტეს სიტყვა გაიგოს ყველა. ისინი თუ ვერ გაიგებენ, ეგ ჩვენი საფიქრალი აღარ არის. ჩვენ უნდა ვეძებდეთ უკვე ერთმანეთს, რჩეულები და ერთმანეთს ვუდგეთ მხარში. მე პირადად გუშინ კიდევ ერთი მშვილდოსანი გავიცან. გუშინ თუ გუშინ წინ კიდევ ერთი მშვილდოსანი რომ ნახე გული გამინათ და კიდევ ერთი მშვილდოსანი ნახე. და ეს ადამიანი კიდევაც დავასახელე ვინ არის. იმასაც თამარი ქვია. ასე რომ ილია სიყვარულების დრო დამთავრდა. ეხლა ქრისტე მოდის რა. რისხვით. გესმის? ხმლის გარეშე ოღონდ. აქ მოდის მხედარი იარაღის გარეშე. აქ მოდის მხედარი, რომელსაც აქვს ხმა ალის, თეთრი მხედარია ეს. ეს არის გააქტიურებული ახლა რა. იცოდეთ. თეთრი მხედარია გააქტიურებული. თეთრი მხედარი არის ყველა ის, ვინც უკვე აი ვახსენე. ვინც უნარიანი არის გადმოსცეს, რაც მისცეს გადმოსცეს და ენას ატრიალებს. ენა შეუძლია როგორც გამოიყენოს ისრადაც, ხმალადაც, ფარადაც და ასე შემდეგ. ამ ენით განიკითხება მთელი სოფლიო. ამ ენით დიდება ქრისტეს, დიდება მამაზე ციერს, დიდება სულიწმინდას. ამინ, ამენით იესო ქრისტე. მე ხლა გემშვიდობებით მეგობრებო, მე ჩემი სათქმელი გითხარით.
ნონა, ეგ იმიტომ იღებ შენ პირად შეურაცხყოფად, მე რომ აყენებენ შეურაცხყოფას, რომ იმიტომ რომ ერთი ცხორი ვართ უკვე. შენ ერთ ორგანიზმად აღმიქვავ. გესმის? იმიტომ რომ ჩვენ ქრისტეში გაერთიანებულები ვართ. ეგ არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა. შენ რომ გაყენებენ შეურაცხყოფას, მე არ უნდა გული არ უნდა მქონდეს წყნარად და აქ ყავას და იმას არ უნდა მივითმენ და შოკოლადს, გესმის? და მეც უნდა ვყვიროდეს შენსავით. და ზუსტად მაგას ნიშნავს მშვილდოსნობაც, რომ მე რომ ვინმე რამეს მეტყვის, შენ ესროლო ის არის, რომ რა, აბა რატო? საბუთები მითხარი. რატომ ლანძღავ ამ გოგოს? რატომ რაში არასწორი, რაში არამართალი, გესმის? და თუ ვერ დაგისაბუთებს, ხო? ანუ ამ გოგოზე კი არ არის საუბარი, ქრისტეს სიტყვაზეა საუბარი რა. თუ შენ ფიქრობ, რომ ქრისტეს სიტყვას ვამბობ, უკვე ქრისტეს სიტყვას ვიცავთ ჩვენ ყველანი რა და არა მე პირადად და არა ვიღაცას. ან შენ კიდე მე შენში ვხედავ ქრისტეს, ქრისტეში ხარ გაერთიანებული, მე ვიცავ ქრისტეს სიტყვას. შენ ჩემში ხედავ ქრისტეს, ქრისტეში ხარ გაერთიანებული, ჩვენ ვიცავთ ქრისტეს სიტყვას. შენ იცავ ქრისტეს სიტყვას. აი ეს არის ქრისტეს ცხორი. სხეული. სხეული. ქრისტეს სხეული არის ეს. და აქედან გამომდინარე, არც შეგეშინდება ვიღაცამ სამსახურიდან დაგითხოვოს, თუ ჩემს ვიდეოს გააზიარებ და იქ იტყვი, რომ აი მე ვეთანხმები აი ამ საკითხში და ამ საკითხში, ვიცი ზუსტად, რომ ქრისტეს ესე საუბრობს, ქრისტეს ესე აქვს დაწერილი ამა და ამ თავში, ამა და ამ მუხლში, არ უნდა მისცეთ იმის საშუალება, რომ შეგეწინააღმდეგონ, იმიტომ რომ ის არის ეგეთი რა, ესა სისტემას ესე აქვს ჩამოყალიბებული რა, გესურის ეგრევე, ეს ეშმაკისგან არის შეპყრობილი. დააკონკრეტებინე, სად და როგორ, რა სიტყვაში და რანაირად, რატომ არის, რატო ფიქრობ ესე, გესმის? მერე ვეღარ აკონკრეტებენ, იმიტომ რომ არ იციან, თვითონ ჩახედული არ არიან საერთო წერილებში. მაგრამ სისტემას აქვს ეს გაშვებული ფრაზები, რომ ესე უნდა უთხრან, გესმის? და შე რომ მიაწვევი, რომ აბა დააკონკრეტე რაში არის ეს, ასე არასწორი უკვე უკანიხებენ და არაფერს აღარ წერენ, იმიტომ რომ აზი არ არიან რას ამბობენ, გესმის? არც იმის აზრზე არ არიან რას ვამბობ მე, იმიტომ რომ აზრზე არ არიან დაწერია სახარებაში, გესმით? იმიტომ არ უნდათ სახარებაში გარკვეული იყოს ხალხი, რომ აზზე მოდის ხალხი, როცა სახარებას კითხულობს. შენ ხომ ქრისტეს მართალი მსახური ხარ? ეს უნდა თქვა შენ, იმიტომ რომ შენ უნდა იცნობდე ქრისტეს და უნდა ხედავდე ქრისტეს სიტყვებს და უნდა აკონტროლებდე, ვამბობ იგივეს თუ არა, ხო? და ადამიანი, რომელიც აი დაინახავს უსამართლობას სხვა ადამიანის წინააღმდეგ და არაფერს არ გააკეთებს, ხელს არ განძრევს, ფეხს არ განძრევს, ენას არ ამოიღებს, ის ცოდვა მას ეთლება თავისად, გესმის? თუ შეგეშინდება, ვერ გაგამართლებენ შენ სასუფეველში, შემეშინდა და იმიტომ არ დავიცავიო. თუ შეგეშინდა, წადი შიშებთანო გეტყვიან. აქ გვინდა მხოლოდ ნათელი ხალხიო და ხალხი, რომელიც უშიშარიაო. აი მაგას გეტყვიან ზუსტად. და როცა თანამდებლობაზე მიდგება საქმე, ერთ ლოყასში რო გაგარტყავენ, მეორე მიუშვირეო, ეგ უკვე ავხსენი, რასაც ნიშნავს, ეგეც უშიშრობაზია საკითხი, რომ თუ მარცხენა ლოყას მიუშვერდი რომაელს, თავს წაგაცლიდნენ. ეგ იყო შეურაცხყოფა რომაელისთვის. აბა ერთი, ხო, მარჯვენაში გაერტყათ და მარცხენა მიგეშვირა, ეგრევე ჩამოგახშობდნენ, ჯვარზე გაცმევდნენ. გესმით რა უთხრა ქრისტემ? და არა ის, რომ აი მიდი ესე ყვარელი ვარ, გამარტყი კიდე ერთი, უფრო მეც მოგცემ. არა, შენ ხელავარ, შენზე მეტი შემიძლია და თუ გინდა გამარტყი და ჯვარზე მაცვი, გესმის? მე რო გეუბნები, შენ სიმართლეა ის, რასაც გეუბნები. ეს თქვა ქრისტემ და არა ის, რომ წაიღე კიდე, ბევრი წაიღე ჩემგან, კიდე მომექეცი უსამართლოდ. აზე ხარ როგორ გადმოუტრიალე ეს ქრისტეს ყველაფერი? ისტორიას ვინც არ იცნობს, ამ საიდუმლოებას ვერ წუდება. ვინც ისტორიას იცნობს, იცის, რომ რომაელებს არასდროს, რომაელები არასდროს არ არტყავდნენ იუდეველებს მარცხენა ლოყაში, იმიტომ რომ
ეს იყო იმის ფასი, ტოლფასი, რომ რომაელი რომაელს მარცხენა ლოყავში არ ტყავდა, იუდეველს მარჯვენაში. გესმით, ამით განსხვავდებოდნენ. და თუ კი იუდეველს მარჯვენა ლოყავში გაარტყავდა და მარცხენასაც მიუშვერდა, დედი შენისას გაჭმევდნენ მერე. გესმის? რა უნდა ილია ვორკ ზაკონში? ერთი წუთი აქ რაღაცა. რა უნდა ილია ვორკ ზაკონში სამართლიანობას? თამარი ბაზრობს სუფთა ქურდულს. ქურდები სხვა კი არაფერი არ არიან ქრისტეს ნობიერების წარმომადგენლები. ზოგნი. ის დამახინჯებულად ახლა რა ქურდობაც არის, არა, მაგრამ საერთოდ აზრში ქურდები უნდა ყოფილიყვნენ ქრისტეს ნობიერების წარმომადგენლები, მაგრამ მერე დამახინჯდა ეგეც. დრო მოდის ახლა ესეთი ვორ ზაკონ სამართლიანობის დრო მოდის. ღვთისნების ახასრულებ ღვთისნებას აღასრულებენ ისინი, ოღონდ კარმონს. ვინები? ა ბურზაკონში. ეხ, ჩემო კარგებო. მე რო არასწორს საუბრობდე, ქურდები იცი რას მიზავდნენ? თავს წამაცლიდნენ. გესმით? ძმა, ქურდული გაუშვათ ახლა. არ გვინდა რა? არ გვინდა მაგაზე საუბარი. ქრისტე არის უზენაესი ძალა. ქრისტეს წინაშე თვით ქურდებიც კი ქეცი ხრიან. ხო, ასე რომ არ გადაუხვიოთ ახლა მეგობრებო. მშვილდოსნებო, ხმალოსნებო, ცხენოსნებო. კიდერები იყვნენ და სროლელებო. აი დავითმა მაგალითად ქვით აიღო და ღვთის იმედით, ღვთის ძალით სთხლიშა გოლიას შუბში და გათიშა და დააგდო ეგრე მოკლა. პატარა ბიჭმა რა, რო დასცინეს, რა შეიძლება რა უნდა მოერიო, თან დასცინეს, გესმის? ვერავინ ვერ გამოვიდა გოლიათის წინაშე, ვერავინ ვერ ამოიღო ხმა, რომ ჩვენ ვიბრძოლებთო. ამ პატარა ბიჭმა, თქვენ რა იცითო, მე მივდივარ ღმერთის ძალითო და დასცინა ყველამ ეგრევე, დასცინა, გესმით? დასცინა იმ შიშრებმა, დასცინეს პატარა ბიჭს, გესმით? ხო, და ერთი ქვის როლით პირდაპირ შუბში მოხდა ეს, რაც უნდა მოხვედრილიყო გოლიათს და დაეცა. ასე რომ მეგობრებო, ზუსტად ეგ დღე არის ახლაც რა. თუ დაგცინებენ, ხომ გითხარით? ბატკანი არის პატარა ძალი. ანუ ქრისტეს. პატარა ბატკანი რო ყავს ხელში, ხო იცით? პატარა ბატკნით რომ მოდის ხელში. ის ბატკანი ქრისტე კი არ არის. ის არის ქრისტეს ბატკანი. ანუ ყველა ის რჩეული, რომელიც უშიშრად დაიწყებს გოლიათის წინააღმდეგ ბრძოლას. და გოლიათი ვინ არის დღეს? სისტემა. დიახ, სისტემა. ვისაც არ შეეშინება სისტემის არც კლანჭების, არც დიდი თავის, არც კბილების, არც ბრჭყალების, ის არის ქრისტეს რჩეული, ქრისტეს ცხორი და ქრისტეს პატარა ბატკანი. პატარა ძალი, გესმით? პატარძალია, ქრისტეს პატარძალია ის. პატარძალი გაიგეს დამახინჯებულად. აქ არის ნაგულისხმები პატარა ძალი, მეგობრებო. ქურდა მიაწერეს, რომ ქრისტე რაღაც პატარძალს დაქორწინდება მერე პატარძალზე და რაღაც დებილობები რა. ქურდები დღეს ყველა ანახორიანია, ანაფორიანი და ილიას კანტორის წარმომადგენელია. ეგ მახინჯი ქურდები ალბათ. გელს უნდა მოექცე როგორც ძაღლს. რატო კაცო, რითი დაიმსახურა? კაი, წავედი ხო მეგობრებო, ალბათ თქვენ იცით და მე მგონი ბევრი ვისაუბრე დღეს, ნახეს შიმშილიდან განწმენდამდე რამხელა ინფორმაციები გაიხსნა.